თელავივ-აზიანი გომბორის დამაკავშირებელი გზა გახსნილია, თუმცა შეზღუდვები მოქმედებს. მისაბმელია, ნახევრად მისაბმელია და 30-ზე მეტ ადგილიან ავტოტრანსპორტზე. ამ მონაკვეთში გადაადგილება დაშვებულია მხოლოდ მსუბუქი ავტომობილებით, ისიც მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით. მაგისტრალზე ტექნიკური მარილის დაყრა ინტენსიურად მიმდინარეობს. ორდღიანმა თვალამ პრობლემები შექმნა ელექტრომომარაგებასთან დაკავშირებითაც. რეგიონის მაღალმთიანი სოფლების 200-ზე მეტ აბონენტს დენი არ მიეწოდება, ამ დროისთვის გომბორზე აღარ თავს. ელექტროენერგია ამ წუთისათვის არ მიეწოდება გურჯაანის რაიონში 2 სოფელს, თელავის რაიონში 1 სოფელს და ახმეტის რაიონშიც 1 სოფელს. სულ ჯამში ეს შეადგენს 220 აბონენტს. აქედან ხორბალოში ახმეტის რაიონის ერთ-ერთ სოფელში დღესვე მოხერხდება ელექტროენერგიის აღდგენა. რაც შეეხება გურჯაანის 2 სოფელს და თელავის 1 სოფელს, ესენი მაღალმთიანი სოფლები არის. საელექტროხაზი გადის უღრან ტყეში და შესაბამისად შედარებით რთულია ამ სოფლებში ელექტროენერგიის მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში აღდგენა. მოძრაობა თავისუფალია, მაგრამ მიზანშეწონილია, რომ ვისაც სამურავები არ აქვს წყობაში და სამუხუჭე სისტემა, იმოძრაონ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით.